ხთანში ჩართ აჯოხი, იმ ჯოხი ბავშმა სამი დღე პირებინება ჰქონდა, ცელკალები ვალენით და შეუჩერით. Imis magivat ru chamusuli qoda ekitkharu bavshi rogor alis mokda darcha an unkurnalo an bodishi moekhada tavmavali kide dan partavali khali ru imas meobneoda me ravitsi ru tavshi shenar chaartqio damrigebeli gaviqomi da nakhi bavshebi satitsalots da absoluturat uaresi mdgomareoba da da sisqli chaktsebebi echineoda bavshebs ინსუთებში აღინიშნებოდა მაღალი სიცხე, თავისტკივილი, ყელისტკივილი ხველება. და ეს რისგან იყო გამოწვეული? როგორ ის გამო იყო გამოწვეული? Ну მე როგორც ოჯახის ექიმი ვირუსულ ინფექციას მივაწერი და დანარჩენი უკვე რაც შემს კომპეტიციაში არ შედიოდა ეს ნევროპათოლოგის გადასაწყვეტი იყო და მე ვერ გიყვი. ერთი მოსწავლე ახლაც მძიმე თავის, თავი აქვს გასიებული, ფეხზე ვერ ხდება, თავში ვიცარი ნაცი. იმ ოჯახიდან სამი მოსწავლეა მაგაში. Socialurile tău sunt biarie. Ceau tare măcleva, dar eu nu știu băi biarie, rogor ceau de băuș, dar rogor măcva, rogor se va irina asta le bine. Mi arbe avis sarși, mi mă vede cu tidris mere. Cu tidris mere, băuș, dam cu da, se toale da siebule, login și. Mi rebine vizi da, se suda, zalia, vera perci, verga, ca te sa strapus gamouza, ca sa strapum, ca te erili, da, ma zeri ne gada, ma na, unde sa strapot, am boșto, da, tauze, mi hedua. Virusul ma infecția, rat, ne gamouzi, am legat singe, ho, pildu, ebi se mosmeni, tcheli, tcheli, tavi, tcheli, virusul ma infecția, ma cicista, da, na ce ni, tramvi, ședigat tu, ho, e rame, mi le nebuli, e suke, neuropatologi, ho. Irana, gadauțcuitot, exact. Amitom una roi caraperi hematoma arari, me argonia romandra e mai seriozul problema e cosmagram. Ovo și mtcova și roi caraperi arari au ținut pe ceci rups, cam o culeoas. Ca arhi, bătona. Hai? Ca bătona, când e s-au vorbit, ce o vor să Era muhtaraș, ce s-a pas. Ცხრამეტში, ჩემთან იყო ერთი გაბისოვი მანანა ბავშვი ყავდათ მოყვანილი, რომელსაც აღნიშნა ბებიამ, რომ ბებიამ მეთქი დედამ, რომ ერთი კვირის წინ მასწავლებელმა ჩაარტყა თავში ჯოხი. დედა აღნიშნავდა, რომ ორი დღის განმავლობაში ჰქონდა ბავშვს ღებინება, თავის ტკივილი, რაღაც სინათლის შიში, მაგრამ არ მოუმართათ ექიმისათვის. Ავში მოიყვანეს 19-ში, უკვე ერთი კვირის ტრავმა, გასული ტრავმიდან. ერთი კვირის შემდეგ ძალიან ძნელი გასარკვევია ამ შემთხვევაში იყო თუ არა, იმიტომ რომ შესაძლებელია იყოს მსუბუქი შეტევა, რომელიც ორგანული პათოლოგიის ნიშნებით არ არის გამოხატული. ამდენად როცა ბავშვი გავსჯე ორგანული დაზიანების ნიშნები ბავშვს ამ ეტაპზე არ აღენიშნებოდა. ისე რომ მე ამის გამო რაიმე მათ ჩამეთვალა. Გარდა ამისა არის მეორე მომენტიც, რომ მაშინ როცა რაიმე სერიოზული ჰემატომა, ძირითადად გართულება იქ მიმდინარეობს ხოლმე პირველ სამ დღეს, პირველ 72 საათში. Იმის შემდეგ გართულების რისკი შედარებით ნაკლებია, თუმცა გამორიცხული ასეთ შემთხვევაში არ არის. ეხლა ამჟამად მეუბნება ბავშვი, რომ მე იმისათვის, რომ დიაგნოზის დადასტურება მომხდარიყო, გავაგზავნე კომპიუტერულ ტომოგრაფიაზე. Ამჟამად მშობელი მეუბნება, რომ არ წაიყვანეს კომპიუტერულ ტომოგრაფიაზე, იმიტომ რომ ეს მოწინააღმდეგე მხარე კი სრულობდა მის გადახდას. Ამიტომ რა ვიცი, ახლა მე ვეცდები, იქნებ სადაზღვო კომპანია თუ რაიმეში დაეხმარება, რომ გავაკეთოთ ეს გამოკვლევა. Მომიწყვეს შანტაჟი და ვთქვამს, რომ ვიდომე მეორე კლასის მოსწავლეებს ვცემე და დაარიგა ბავშვები კლასის ხელმძღვანელმა, რომ ახლა რომ მიხვათ სახლში, თქვენს მშობლებს მიუტანეთ ამბავი, რომ ერთი მასწავლებელმა ვცემათ და იჩივნონ თქვენმა მშობლებმაო. Მაშინვე დირექტორი ამ კლასის ხელმძღვანელთან წასულა სახლებში, ხუთი მშობლის სახლში ყოფილა და მოთხოვები დაუწერებია მათთვის განცხადებები, რომ ბავშვის ნაამბობი, ვითომ მე მათ შვილებს ვცემე და ეს საქმე დარჩებოდა სკოლის შიგნით, არ გავდოდა სკოლის გარეთ და არ დაიგებდა ამბავს პოლიცია. Რამდენიმე დღის შემდეგ ამოიყვანეს ერთ-ერთი ბავშვის მშობელი კაბისოვი და თავის კაბინეტიდან დირექტორმა დაარეკინა პოლიციაში და ის მშობლების დაწერილი განცხადებები გამოიყენეს როგორც ჩვენებები ჩემს წინააღმდეგ. ბოლო სასტიკი საკვეტური სხვადასხვა დარგოების გამო სხვადასხვა დროს.
Dacă da, amazi așa o băiat, că în mis cătăuș pleba asta, așa tot cât. De unul, a fost cel de tidi fani, ia. Amas să se martu de atunci. Amas să se martu și are să cne. Ara, tu te te mai sub. Când gădat spate de gătu cătăuș plot. Me Robert Olis directori, sua sahteli, am tot cum are o bază disciplinarului sahteli unul de a tot folosi. Da, cam tot e bază de el o debit. Cam o țipă, sua organua, ne var scola. Ara, tu brau de băi să ai dat sema, Adamian, evident, cam o țipă, vezi de atât când ai dat sema, am și-mi trăit și dat. Asta era sema. Hoda, pa, te-ai dat atât când. Șoble bis, adă mă sau bari, dar vas cu anaira, trenaira, tu ai dat. Nacemi va și de bă, eu o să nacem, ara, min sema este tu dat când. Apoi că asistam de nivel maxim, როგორც თვითონ ეუბნებიან ბავშვებს, რომ სამასწავლებელ მათ ხოცენ. Ხა გავთ დასკნა გამოძიების, რომ დაზიანებს. დასკნას არ ველოდები, დასკნა არ არის ჩემი საქმე. გამოძიების დასკნას არ დაელოდები. Და გამოძიების დასკნას არ ველოდები. აი აკამა ხოცენ შობლის დაწერილი განცხადება. რა წაგიკითხეთ? Ერთ-ერთი მშობელი წერს, მე არაფერი პრეტენზია არ მაქვს ირინა თურაშვილის მიმართ, განცხადება დამაწერინა ციცინო აკოფაშვილმა და მარიკა თურაშვილმა, ხელს ვაწერ ამ ყველაფერსო. Და კიდევ ყველა იგივე სამივე მშობელი წერს ერთი და იგივეს. Მე არაფერი პრეტენზია არ გამაჩნია ირინა თურაშვილის მიმართ, განცხადება დამაწერინეს მოტყუებით, რომ სკოლის გარეთ არ გავიდოდა ეს განცხადება და ხელს აწერს. ოთხი მშობლის განცხადება გვაქვს ჩვენ ახ. Ეს ყველაფერი, ასე დეკემბრის შემდეგ არის დაწყებული. Директори მიზან მიმართულად ახორციელებ და ჩემს წინააღმდეგ ჩემი სახელის შელახვას, ჩირკის მოწხებას და დისკრიმინაციას. Მე არაფერ მაგის შესახებ არ ვეცი. Არც ის ფაქტი ვიცი, მართლა მოხდა თუ არ მოხდა. Მე უბრალოდ ვირმა შემიძლია დავახასიათო, რომ ძალიან მშვიდი და ძალიან დადებითი პიროვნება. Მე ფაქტზე ვერაფერს ვერ ვიტყვი, არ მინახავს იქ არ ყოფილვარ და სხვის მალაპარაკებით მე ვერ შევაფასო. იცით რა იმდენად დაუჯერებლად მიმაჩნია, რომ მასწავლებელმა პატარა ბავშვი და ხან მდილად ვერაფერს გეტყვი და დაუჯერებელია ჩემთვის. Თან ის ერთი გაზიადებული დონეზე როგორც არის. Თუმცა ეს ფაქტი, რა თქმა უნდა, თუ მოხდა არ არის მოსაწონი კი არა დასაგმობია. Მაგრამ მე ირმასგან მე ნამდვილად ვერ წარმოვიდგენ თუ ჩაიდინა. ისეთი მე მახასიათებ როგორც დათებით პიროვნებას, განწონასწორებულ და მეტისმეტად მშვიდ პიროვნებას. Მე ვარ სკოლის დირექტორი და მე რაც მევალება, რომ ჩემს სკოლაში ძალადობა არ ნახდებოდეს, მე იმაზე ვარ პასუხისმგებელი. Და ბავშვების საუბარს შევესწარი, რომ მასწავლებელმა როგორც ცემა მოსწავლეს, მოსწავლეებს და რომ შევედი კლასში, უკვე ძალიან ცუდი ფაქტი დამხვდა. მოსწავლეებს ისტუმრებდა დამრიგებელი უკვე. Ქალბატონი ციცინა თურაშვილი. Და ყველა ბავშვი ვინც იყო 5-6 მოსწავლე და რამდენიმე მასწავლებელი იყო. Და მითხრა, რომ ნახე ბავშვები თვითონ იყვებოდნენ როგორც ცემა ჯოხით მასწავლებელმა. Ექსპერტიზაზე დანარჩენი ბავშვები წიგნენ და ექსპერტმა დაუცნობა, რომ არაფერი. Ახლაც ქონდა ვირუსული ინფექცია, როცა ჩემთან მოიყვანეს. დედა ამბობს, რომ ეხლა აი ზუსტად ამის გამო აბა. ამიტომ არის გაურკვეველი სიტუაცია, იმიტომ რომ შესაძლებელია იქ თავის ტკივილიც, იქ ტემპერატურა სურდო ჰქონდა ბავშვს. ეს ყველაფერი და რაღაცა ზოგადი ესეთი მდგომარეობა გამოწვეულიც იყოს ვირუსული ინფექციით. შესაძლებელია იყოს ტრავმიდან გამოწვეული, მაგრამ ცოტა ნაკლებად სავარაუდოა.